მორიგი, დაკავება მერიის სამსახურში, სუსის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, ქრთამის აღების ბრალდებით დაკავა მერიის სამსახურის თანამშრომელი. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ განცხადება, რომელიც ამ წუთებში მერიაში კეთდება. პირველ რიგში ერთი რაღაცის თქმა მინდა, რომ ყველაფერთან ერთად, რასაც მუნიციპალიტეტი აკეთებს ყოველდღიურად მუნიციპალური საქმიანობა მხედველობაში, პარალელურად ჩვენ მუშაობთ საგამოძიებო ორგანოებთან კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით და კორუფციის პრევენციის მიმართულებით. ეს არ არის პირველი შემთხვევა, იმედი მაქვს უკანასკნელი იქნება, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად ჩვენ ვართ კანონის ადარაჯოზე და მინდა მთელი ჩვენი სისტემის თანამშრომლებს მიმართო, რომ თავი შეიკავონ ასეთი ქმედებებისგან, თუ იმეს ასეთი განზრა ხვაქვთ, ვინაიდან არც ერთი ესეთი უკანონო ქმედება რეაგირების გარეშე არ დარჩება. მოცემულ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა მუნიციპალური ინსპექციის სამგორის რაიონის განყოფილების თანამშრომლის მხრიდან კანონის დარღვევას კორუფციის მიმართულებით, რაზეც შესაბამისი რეაგირება მოყვა მერიის და საგამოძიებო ორგანოების ერთობლივი მოქმედების შედეგად და ასეც გაგრძელდება. თუ მომავალში გამოვლინდება კიდევ ასეთი ტიპის ქმედება, მოყვება ადეკვატური და შესაბამისი რეაგირება. ბატონო, ეს არ არის პირველი ფაქტი ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი ფაქტი იყო, როცა სპეცოპერაცია ჩატარდა მერიის თანამშრომლების, ანუ ფახის გაფანგოსთან დაკავშირებით, ხო, სუსის მხრიდან. რას უკავშირებთ თქვენ ამას? ხომ არ არის ეს კაფეკალაძეს მიმართ? ოჩი, თანხის გაფლანგვასთან დაკავშირებით არ მომხდარა დაკავება, აქ საუბარი არის ქრთამის აღება, ქრთამის აღებაზე და ყოფილა ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ და მე ვერაფერს სხვა მოვლენას ვერ დაუკავშირებ, გარდა იმისა, რომ ოდესაც ხდება კანონის გადაცემა და თანამშრომელი გახვეულია კორუფციაში, მის მიმართ ხდება ასეთი კანონით გათვალისწინებული ზომების მიღება. ასე ხდებოდა კახაკალაძემდეც, ასე ხდებოდა და ასე იქნება, თუ ასეთი ტიპის ქმედებები კიდე განმეორდება. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ვიმედოვნებ, რომ თითოეული ესეთი შემთხვევა, რომ ხდება რეაგირება სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან პისიერად და დროულად, უნდა იყოს მაგალითი და გაფრთხილება ყოველი მომდევნო ქმედების ჩამდენის მიმართულებით. შესაბამისად, თუ იმას ასეთი განზრა ხვაქვს, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, რომ მისი ქმედება აუცილებლად დასჯადია და მოყვება მას შესაბამისი რეაგირება. თქვენ წინააღმდეგ თუ არ ბატონო რეგლანსური საქმე გვაქვს ესეთი ინფორმაცია, თუ შეგიძლიათ დაგვიდეს სწორად ან უარყოთ? მე თამამად შემიძლია უარყო, მარტო ეხლა არ დიდი ხანია ამაზე საუბრობთ და ბევრჯერ გითხავთ, მაგრამ არასოდეს არც დაკითხვაზე ყოფილვარ და არც აქ მიაღძრულა ჩემს წინააღმდეგ, უფრო მეტსაც გეტყვით, არასოდეს კანონი არ დამირღვევა და არც ვაპირებთ.